დათვი და კოღო. ერთხა დათვი კოღოს შეხვდა და უთხრა: შენ ყველა არსებას კბენ და სისხლითაც ღები, მითხარი ვისი სისხლი უფრო ტკბილია? ყველაზე ტკბილი კაცის სისხლია, მიუგო კოღო. წავიდა დათვი ადამიანის სისხლის საშოვნელად, გზად ბიჭი შეხვდა. ვითხარი, კაცი ხარ თუ არა? კითხა დათმა. კაცი ვიქნები, მიუგო ბიჭმა და ამაყად გაიჭიმა. აქაოდა დიდი ვარო. გაიჭიმე, გაიჭიმე, ჩაიპოტყუნა დათმა. ჩემთვის რა ხეერია, მერე რა იქნები? და გაუდგა გზას. შემოხვდა ბერი კაცი. ვითხარი, კაცი ხარ თუ არა? კაცი ვიყარი, ჩაიჭიჭიფა ბერი კაცმა და კიდე უფრო მოიკუნტა, რომ დათვს დიდად არ მოშველებოდა. მოიკუნტე, მოიკუნტე, ჩაიბოტკუნა დათმა. ჩემთვის რა ხეერი, ადრე რა იყავი? და გზას გაუდგა. იარა დათმა, იარა და ხუსალი შეხვდა. შეზდეგ, ვინა ხარ? კაცი ვარ და ქუდი მხურავს, დაიფუხა ხუსარმა და ცხენს დეზიკრა. დათვი გამოუდგა. ეს იყო უნდა დასეოდა, რომ ხუსარი მობრუნდა, ხმალი იშიშვა და დათვს დაკრა. იფეთქა სისხლმა. დათმა ნახა ხუმრობა არ ივარგებდა და ძუნძულ ძუნძულით მოუსვა. ხუსარმა ახლა თოფი გადმოიყო და უკან მიაყო. დათვი და კოღო ისევ შეხვდნენ ერთმანეთს. შეიძლება მართალი ხარ, რომ კაცის სისხლი ყველაზე ტკბილია, მაგრამ მე არ მეჭაშნიკება, უთხრა დათმა. რა თქმაო, გაეცინა კოღო. იმიტომ, რომ კაცთან ხუმრობა არ ვარგებ. ერთხელ გამოუდეთი, იმან კი იმ სიგრძე ენა გამომიყო, საჟენზე მომწდა. თან ისეთი მჭრელი იყო, ძვლებამდე დავით. გადავწყვიტე, თავს დავანებებეთ კი, მაგრამ კაცი მობრუნდა, მომაფურთხა და პირიდან ისეთი ელვა გამოუშვა, ფერდი მთლად შემილეცა. ტკივილისაგან წინაღამ მოვკვდი. აი, გვერდი ახლაც მეწვის. კოღომ დათვის ამბავი რომ გაიგო, სიცილისაგან ისე გაიჭაჭა, კინაღამ გასკდა. თუმცა რა გახეთქავდა, მიუხედავად იმისა, რომ ყველა არსების სისხლს სწოვს, მაინც არაა ისეთი მსუქანი.